Hello, Georgia. დღევანდელ დღეს, 4 ივლისს, რომელიც განზრახ დავამთხვიეთ ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს, For Hospitals-ის ორგანიზებით გაიმართა ტრავმატოლოგიური კონფერენცია, რომელიც სრულად მიეძღვნა ამერიკული FDA-ით სერტიფიცირებული ენდოპროთეზების წარმოებელი კომპანია B1-ს. სპიკერებმა წარმოადგინეს ის უპირატესობები, რაც გააჩნია ამ კომპანიას და მის პროთეზებს და ერთხმად ყველა დამსწრე საზოგადოების შეფასებით შეფასდა როგორც საუკეთესო პროთეზები და საუკეთესო მწარმოებელი. მინდა მადლობა გადაუხადო ყველა ტრავმატოლოგს, რომელიც ჩამოვიდა დღეს, ასევე ძალიან აქტიურად მიიღო მონაწილეობა. მოგეხსენებათ, იყვნენ როგორც ამერიკელი, ასევე ქართველი მომსმენებლები და გულხურვალედ ვუხდით მადლობას მათ. ჩემთვის დიდი პატივი იყო, რომ შევძელი აქ ჩამოსვლა და For Hospitals შევუერთვდი, რათა მესაუბრა ჩვენი B1-ის პროდუქტების შესახებ. ძალიან სასიამოვნოა აქ ყოფნა და ყველა ქირურგის გაცნობა. დღეს უკვე გვქონდა რამდენიმე კარგი განხილვა იმ პროდუქტებზე, რომლებსაც ვთავაზობთ. ასევე იმ კითხვებზე, რომლებიც მათ ჰქონდათ. სასიამოვნო იყო აქ ყველას გაცნობა. ოთხი ჰოსპიტალი გვანებივრებს ძალიან კარგი პროდუქტებით და მათ შორის ერთ-ერთი ახალი პროდუქტით, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში მზადდება. დღეს ძალიან საინტერესო პრეზენტაციები გაიმართა სწორედ ამ პროდუქტთან დაკავშირებით, რომლის სახელი არის B1-ი მისი იმპლანტები მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ძალიან წარმატებით გამოიყენება. ოთხმა ჰოსპიტალმა მოგვცა საშუალება, რომ ჩვენთვისაც ის ხელმისაწვდომი იყოს. მე ესე ვთქვათ, შევასრულე მცირე ვორქშოპის სახით ქირურგიული მიდგომები თუ როგორ შეიძლება გამოიყენოთ ორთოპედიულ ნაწილში B1-ის პროდუქცია. აღნიშნული ტიპის კონფერენცია, კონგრესები ძალიან მნიშვნელოვანი არის ახალგაზრდა ექიმებისთვის განსაკუთრებით, რადგან მსგავსი ტიპის კონფერენციებზე ხდება ინფორმაციის დიდი ნაკადის მიღება, გაზიარება, რაც სამომავლოდ უზრუნველყოფს ხარისხიან მედიცინას და პაციენტების სიცოცხლის ხარისხის მკვეთრ გაუმჯობესებას. ვისარგებლებ შემთხვევით და ამერიკელ ხალხს მივულოცავ დამოუკიდებლობის დღეს. იყო საკმაოდ საინტერესო კონფერენცია, მივიღეთ ინფორმაცია, რაც გამოგვადგება, წაადგება ჩვენ ქვეყანას დანერგოს ახალი თაობის იმპლანტები. ძალიან სასარგებლო ინფორმაცია გაჟღერდა დღეს კონფერენციაზე, რომელიც ჩვენს ხალხს, ქართულ ხალხს ძალიან გამოადგება როგორც პრაქტიკულად, ასე თეორიულად. მადლობა კომპანია For Hospitals. გაუზიარეთ ერთმანეთს კოლეგებმა ჩვენი გამოცდილება, რაღაც ახალიც გავიგეთ. ჩართვა იყო ამერიკელი ექიმისგან, რომელმაც ამ პროდუქტის შესახებ ნიუანსები მოგვაწოდა, რომელსაც რა თქმა უნდა გამოვიყენებთ და დავნერგავთ ჩვენს ქვეყანაში.